ეს არის მორიგის სიცრუე. ჯერ თი კიდე გამოიშკილი სანამ წაართვებს, როგორც წაართვა კომერციულ ბანკებს და მიკროფინანსო ორგანიზაციებს არჩენების წინ წესხები და შემდეგ თქვა რომ ჩამოვწერეოდი სინამდვილეში დაუჟდა რაღაც ჩალის ფასია. ანუ რაღაც კაპიკება შეიშკილის. რა თქმა უნდა, ეს იქნება გაჩერებული, როგორც გაჩერდა ადონული თერაპიის სიმსივნის მკურნალობის ცენტრი. ეს არის მორიგი ტყუილი. მორიგი საარჩევნო დაპირება, რომელსაც დღეს უკვე არავინ არ აჭამს. არავინ არ იჯერებს ამას.